გამარჯობა. ოდესმე დაფიქრებულ ხართ, რა ხდება სინამდვილეში, როცა შუქის ჩამრთველს აწყაპუნებთ. ან აი ეს პატარა უსიამოვნო ნაპერწკალი სვიტერს რომ იხდით და ткац. დღეს ჩვენ სწორედ ამ უხილავ, მაგრამ წარმოუდგენლად მძლავრ სამყაროში, ელექტროობის სამყაროში ვიმოგზაურებთ. მზად ხართ? დავიწყოთ. ზუსტად, აი ეს პატარა ერთი შეხედვით უწყინარი მოვლენა სინამდვილეში ფიზიკის ყველაზე ფუნდამენტურ კანონებზე მიგვითითებს. ხო და მოდით ერთად ავხადოთ ფარდა ამ საიდუმლოს და ვნახოთ რა იმალება სინამდვილეში ამ ყველაფრის უკან. ალბათ ყველას გახსოვთ ბავშვობიდან სახაზავს რომ ავიღებდით, თმაზე გავიხახუნებდით და მერე ქაღალდის პაწაწინა ნაგლეჯებს როგორ იზიდავდა. ხო, აი ზუსტად ეგ არის ჩვენი პირველი სამხილი. ამ უხილავი ძალის ასახსნელად კი იცით სად უნდა ჩავიდეთ? სამყაროში, რომელიც იმდენად პატარაა, რომ თვალით ვერასდროს დავინახავთ. დიახ, ატომების დონეზე. და აი მივადექით ჩვენს პირველ გაჩერებას, ატომების სამყაროს. იცით რა არის გასაოცარი? ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი, თქვენ, მე, ეს ეკრანი, რომელსაც უყურებთ და ის პატარა ნაპერწკალიც კი შედგება ამ წარმოუდგენლად პაწაწინა ნაწილაკებისგან. წარმოიდგინეთ ლეგოს კუბიკები. ატომიც რაღაც მხრივ სწორედ ასეთი ლეგოს კუბიკია, ოღონდ უნივერსალური. აი წარმოიდგინეთ აბსოლუტურად ყველაფერი, რასაც კი ხედავთ და ეხებით, ამ მიკროსკოპული კუბიკების უსასრულო და ულამაზესი კომბინაციითაა აწყობილი. მოდით კიდევ უფრო დავაპატარავთ მასშტაბი და თვითონ ატომში შევიხედოთ. ცენტრში გვაქვს მძიმე სტაბილური ბირთვი. აი მის გარშემო კი თითქოს პლანეტები მზის გარშემო დაფრინავენ სულ პაწაწინა მსუბუქი და ძალიან მოუსვენარი ელექტრონები. კარგად დაიმახსოვრეთ ეს სახელი ელექტრონები, იმიტომ რომ სწორედ ისინი არიან ჩვენი დღევანდელი ამბის მთავარი გმირები. კაი, ბირთვში კიდევ ორი ტიპის ნაწილაკია. დადებითი პროტონები და ნეიტრალური, ანუ უმუხტო ნეიტრონები. და მერე გვყავს ჩვენი მთავარი გმირი, უარყოფითი ელექტრონი. უბრალოდ შეხედეთ ამ ციფრებს, არც კი გჭირდებათ ზუსტად დაიმახსოვროთ. მთავარია დაინახოთ, რომ ელექტრონი პროტონზე თითქმის 2000 ჯერ მსუბუქია. აი წარმოგიდგენიათ? ამიტომაც ასეთი მოძრავი და ადვილად გადასაადგილებელი. და სწორედ ეს მისი სიმსუბუქე და უარყოფითი მუხტია აბსოლუტურად ყველაფრის გასაღები. კარგი, ესე იგი, გავიგეთ, რომ ატომში არის პლუსებიც და მინუსებიც. მაგრამ რა ხდება მაშინ, როცა ეს ბალანსი ირღვევა? აი სწორედ აქ შემოდის თამაში ელექტრული მუხტის ცნება. და რა თქმა უნდა, ამ ყველაფერში ისევ ჩვენი მოუსვენარი ელექტრონები არიან დამნაშავეები. მარტივად რომ თქვათ, რა არის ელექტრული მუხტი? ეს არის რაღაც ფუნდამენტური თვისება, რომელიც საგნებს აიძულებს, რომ ან მიიზიდონ, ან განიზიდონ ერთმანეთი. ეს არის უხილავი ძალა, რომელიც პირდაპირ დამოკიდებული არის იმაზე, აქვს თუ არა საგანს ზედმეტი ელექტრონები, ანუ უარყოფითი მუხტი, თუ პირიქით, აკლია ელექტრონები და დადებითი მუხტი აქვს. მოდი, ახლა დაუბრუნდეთ ჩვენს სახაზავსა და ბეწვს. როცა მათ ერთმანეთს ვახახუნებთ, რას ვაკეთებთ სინამდვილეში? ჩვენ ფაქტობრივად ვიპარავთ ელექტრონებს ბეწვის ატომებიდან და გადაგვაქვს სახაზავზე. ხო და, რა ხდება? სახაზავს ახლა ზედმეტი ელექტრონები ყავს, ანუ უარყოფითად დაიმუხტა. ბეწვს კი პირიქით, ელექტრონები მოაკლდა, ანუ დადებითად დაიმუხტა. ფსიო, ჩვენ შევქმენით მუხტების დისბალანსი. და აი, მივედით ელექტროობის ოქროს წესამდე, რომელიც აუცილებლად უნდა დავიმახსოვროთ. პლუსი და მინუსი, ანუ საპირისპირო მუხტები, ერთმანეთს იზიდავს, ხოლო ერთნაირები, ვთქვათ ორი მინუსი, ერთმანეთს განიზიდავს. სწორად ამიტომ იზიდავს ჩვენი უარყოფითად დამუხტული სახაზავი ნეიტრალურ ქაღალდს. და დიახ, აბსოლუტურად იგივე ძალაა, ზამთარში სვიტერს რომ გაკრობთ ტანზე. კარგი. გასაგებია, ანუ ხახუნით შეგვიძლია ელექტრონები აქეთ-იქით ვათამაშოთ. მაგრამ როგორ ვაიძულოთ ისინი, რომ უბრალოდ კი არ გადახტნენ ერთი ადგილიდან მეორეზე, არამედ იმოძრაონ, თანაც მიმართულად და უწყვეტად. ამისთვის, მეგობრებო, ჩვენ გვჭირდება სპეციალური ელექტრონული გზატკეცილი. და აი აქ შემოდის ორი ძალიან მნიშვნელოვანი ცნება: გამტარები და იზოლატორები. წარმოიდგინეთ, რომ მასალები ამ მხრივ ორ რადიკალურად განსხვავებულ ბანაკად იყოფიან. ერთ მხარეს არიან გამტარები, მაგალითად, ყველა ლითონი. ისინი თავიანთ ელექტრონებს, ასე ვთქვათ, მწვანე შუქს უნთებენ და სრული თავისუფლებით გადაადგილების საშუალებას აძლევენ. მეორე მხარეს კი არიან იზოლატორები, ვთქვათ, პლასტმასი ან რეზინი. ესენი კი პირიქით ძალიან ძუნწები არიან და თავიანთ ელექტრონებს ბოქლომით კეტავენ და არსად არ უშვებენ. აი შეხედეთ ამ სურათს, იდეალურად ჩანს. ზემოთ გამტარია. ხედავთ, ელექტრონები თავისუფლად დაცურავენ. ქმნიან ერთგვარ ელექტრონულ ზღვას და მზად არიან ნებისმიერ მომენტში ერთი მიმართულებით წავიგნენ. ქვემოთ კი იზოლატორია. აქ სრულიად სხვა სურათია.
თითოეული ელექტრონი თითქოს მიჯაჭვულია თავის ატომზე და ადგილიდან დაძვრაც კი არ შეუძლია. კარგი, ესე იგი, რა გამოგვდის? გვაქვს მოძრავი ელექტრონები და გვაქვს გზატკეცილი, ანუ გამტარი, რომელზეც მათ შეუძლიათ იმოძრავონ. ახლა კი მოდით ყველაზე საინტერესო ნაწილზე გადავიდეთ. რა მოხდება თუ ამ მილიარდობით ელექტრონს ვაიძულებთ, რომ ერთად-ერთი მიმართულებით დაიწყონ მოძრაობა? აბა, როგორ უნდა წარმოვიდგინოთ? ამდენი უთვალავი, უხილავი ნაწილაკის მოწესრიგებული მოძრაობა. ცოტა რთულია, ხო? ამიტომ მოდით ძალიან მარტივ და ყველასთვის კარგად ნაცნობ ანალოგიას მოვიშველიებ. წყლის მილების სისტემას. აი, დააკვირდით. წარმოიდგინეთ, რომ სპილენძის სადენი არის უბრალოდ წყლის მილი. თვითონ ელექტრონები კი, რა თქმა უნდა, წყალია, რომელიც ამ მილში მიედინება. ეს ძალიან მარტივი, მაგრამ უძლიერესი ანალოგია, რომელიც დაგვეხმარება გავიღოთ ელექტრული წრედის ყველა ძირითადი ნაწილი. აქ ყველაფერი ძალიან ლოგიკურია. წყლის სისტემაში რა მოძრავებს წყალს? ტუმბო, რომელიც წნევას ქმნის. ჩვენს ელექტრულ წრედში კი ბატარეაა ზუსტად ეს ტუმბო. ის ქმნის ერთგვარ ელექტრულ წნევას, რომელსაც სხვათა შორის ძაბვა ჰქვია და სწორედ ეს ძაბვა აიძულებს ელექტრონებს, ანუ ჩვენს წყალს, რომ სადენებში, ანუ მილებში იმოძრაოს. ახლა კი დროა ჩვენი თავსატეხის ყველა ნაწილი ერთად შევკრათ. ვნახოთ, როგორ შეგვიძლია ეს ელექტრონების მოწესრიგებული დინება გამოვიყენოთ და ვაიძულოთ, რომ ჩვენთვის სასარგებლო საქმე გააკეთოს. მაგალითად რა? რა თქმა უნდა, აანთოს ნატურა. სწორედ ამას ელექტრონების მოწესრიგებულ მიმართულ ნაკადს გამტარში ქვია ელექტრონული დენი. სულ ესაა, ქაოსური უმისამართო მოძრაობიდან გადავედით ორგანიზებულ მიზანმიმართულ დინებაზე. ოღონდ, რა თქმა უნდა, ელექტრონები ზარმაცები არიან. თავისით არაფერს იზამენ. მათ მუდმივი ბიძკი სჭირდებათ. და სწორედ ამ როლს ასრულებს ჩვენი ტუმბო, ანუ დენის წყარო, მაგალითად ბატარეა. ის არის ენერგიის წყარო, რომელიც შეუჩერებლად აწვდის ბიძკს ელექტრონებს და აიძულებს მათ რომ იმოძრაონ. და ბოლოს, ყველაზე მთავარი პირობა. წრედი აუცილებლად უნდა იყოს ჩაკეტილი. ანუ ელექტრონებს უნდა ქონდეთ უწყვეტი გზა, რომ იმოგზაურონ ბატარეის ერთი პოლუსიდან, გაიარონ ნატურაში, თავისი ენერგია სინათლად აქციონ და მშვიდობიანად დაბრუნდნენ ბატარეის მეორე პოლუსზე. თუ ეს გზა, ეს წრე სადმე გაწყდა, მაგალითად სადენი გაიჭრა ან ჩამრთველით გავთიშეთ, დენიც მომენტალურად შეწყდება. თამაში დამთავრებულია. ხედავთ, იმ პატარა თითქოს და უმნიშვნელოვან აპერწყლიდან, რომელიც უბრალოდ ელექტრონების ერთი ნახტომი იყო, მივედით უწყვეტ მძლავრ დენამდე, რომელიც ჩვენს სახლებსა და ქალაქებს ანათებს. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ საფუძვლებია. ახლა კი ერთი საინტერესო კითხვა დასაფიქრებლად. ალბათ ყველას გინახავთ, გრძელ დერეფანში, როგორ შეიძლება ერთი და იგივე ნათურა აანთო დერეფნის ერთ ბოლოში და გამორთო მეორეში. როგორ მუშაობს ეს? ამ კითხვაზე პასუხი კი უკვე ელექტრული წრედების კიდევ უფრო რთულ და საინტერესო სამყაროში იმალება.